სამოცდაათი წელი სრულდება, რასაც ცხოვრობ. თავიდან რა იყო აქ რომ მოხვედით? მე რომ მოვედი აქ იყო ქვის წარმოება. ანდეზიტი ქვია, ქვას ქვიან და დაერქვა ქვის სახელი. 1922 წლიდან მუშაობდა. ჯერ კიდე მარხილებით მიქონდა საკოჭავში. საკოჭავი არის აქედან 3 კილომეტრი, რა ქვიან, სადგური, რკინიგზის სადგური. იქ მიქონდათ ხარებით. ყველაფერი მიყვარდა, მანქანაზეც რომ მუშაობდისას მიყვარდა, მექანიკად რომ მუშაობდისას მიყვარდა და ყველაფერი. აი რომ ქვაფში რომ ხორცი ყრია და დუხ საჭმელად რომ ხაიხარშება, აი ესეთი დრო იყო. უმუშევარი კაცი არ იყო. ვინც არ იმუშავებდა, ეუბნებოდნენ, იმუშავე შვილო, მოდი. 25 წელიწადი ვიმუშავე გარაჟის უფროსად. და ისე მანქანაზეც მუშაობდი, ელექტროსადგურშიც მუშაობდი, რა ვიცი, ათასნაირად. ყველგან მუშაობდი, ყარაულათაც მუშაობდი. ეხლაც ყარაული ვარ მაღაზიაში. აქ თითქმის 250 კაცი მუშაობდა. ხო, და რამდენი კიდე მოდიოდა ეს კამანდიროვკაში, მოდიოდნენ, მიდიოდნენ, ვინიც. საწარმო აღარ არის, საწარმო გაქრა. დაიტაცეს, ზოგი ქურდებმა წაიღეს, ზოგი თვითონ უფროსები და ოხრები ვინც იყო იმას წაიღეს და ეს ქურდბაცათა ხალხი ხეტყეს ჩეხავდნენ. 20 წელიწადია, 30 შეშას ზიდავენ, ყიდიან. ამ ჟინეში ყველაფრის ფული მქონდა, პაპა, აკა. სროდ სადმე მივდიოდი, ცოლს აღარ ვეუბნებოდი, რომ მამეცი ფული წავიდე. ჟინეში მქონდა. იმდენი იყო, რომ იქაც ვდებდი, აქაც ვდებდი.